კახეთის ხმა თელავში მედია-კაფე გახსნა გაზეთის 10 წლის იუბილეერდ გულიმ კითხელისათვის ახალი პროექტის პრეზენტაციით აღინიშნა. მედია-კაფეს დამფუძნებლის მაია მამულაშვილის განცხადებით კაფეში დისკუსიები, კინოკლუბი, პრეზენტაციები, ლიტერატურული საღამოები, ასევე ადგილობრივი ნაწარმისა და სუვენირების გამოფენა გაყიდვა გამართება. მისივე თქმით, ეს იქნება ღია სივრცე და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი, სადაც ადამიანებს შეეძლებათ კულტურულ და ლიტერატურულ ურთიერთობებთან ერთად დრო მეგობრობისთვისაც გამონახონ. ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე თელაველთათვის, იმიტომ რომ ჩვენ შევგმენით თავისუფალი სივრცე ადამიანებისთვის, სადაც შესაძლებელი იქნება არამხოლოდ კითხვისა და მედიის გაცნობა, არამედ დისკუსიების, პრეზენტაციების მომზადება და მოწყობა და ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საზოგადოებას ძალიან ჭირდება და აკლია ზუსტად ის, რაც არის თავისუფალი აზრის გაცვლა, გამოცვლა. თან დღეს გახლავთ გაზეთ კახეთის მის 10 წლის იუბილე და მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი ზუსტად საიუბილეო თარიღს დავამთხრიეთ. ამერიკიდან, პისკოპიდან ჩამოვედი, მედია-კაფეში მოხალისედ მუშაობ და უწევ კონსულტირებას როგორც მენეჯერი. ლოს-ანჯელესში მქონდა მსგავსი კაფე, სადაც ხალხი მოდიოდა, კითხულობდნენ გაზეთებს და ხდებოდა ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა. ეს ნამდვილად არის ადგილი, რაც ხალხს ჭირდება. იმედი მაქვს, რომ აქაც ზუსტად მსგავსი გარემო იქნება და მედია-კაფეში დაეხმარება ხალხს როგორც განტვირფაში, ასევე ინფორმაციის მიღებაში და გაცვლაში. გონიორი მე ძალიან დიდი მონოპოლარია თელავისთვის და უნდა თავად თელაველებმა უნდა გააცოცხლონ ეს პლატფორმა და შეიძლება უფრო აქტიურად უნდა მოეწყოს აქ საჯარო შეხვედრები. მე მიმეჩნია რომ ამ შემთხვევაში ეს გაამართლებს, თორემ დღეს ყავის დასალევი, წვენის დასალევი და სასუსნავის მიმთმევი გარემო ბევრგან არის, ხო? თავარი არის რომ აქ იყოს დემოკრატიული სივრცე. მე იმედი მაქვს რომ ეს აქ იქნება.